მოგესალმებით, მე ვარ ელენე ჟურავლევა, ვარ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის საბუნებისმეტყველო მეცნიერებების და მედიცინის ფაკულტეტის ასოცირებული პროფესორი და დღევანდელი ჩემი ვიდეორკოლის მიზანი არის გაგიზიაროთ ის ჩემი გამოცდილება, რომელიც მე შევიძინე დისტანციურ სწავლაზე გადასვლასთან დაკავშირებით. მართალია მე მეტნაკლებად მომზადებული შევხვდი ამ პროცესს პირველ იმიტომ რომ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი უკვე წლების განმავლობაში ნერგავს გარკვეული ტიპის ელექტრონული სწავლების კომპონენტებს და საკმაოდ კარგად ორგანიზებულია ეს პროცესი. ამაში ჩვენ გვეხმარება როგორც სისტემა Argus-ი, ასევე Moodle და ბევრი სხვა პლატფორმა. გარდა ამისა, მე გახლავართ ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პრინტელის პროექტის მონაწილე, რომლის მიზანია ზუსტად ტექნოლოგიების დანერგვა სწავლების პროცესში, იმისათვის რომ ეს პროცესი გახდეს უფრო ხალისიანი, გავზარდოთ სტუდენტების мотиваცია და გავხადოთ ეს პროცესი ბევრად უფრო საინტერესო ორივე მხარისთვის. მიუხედავად ამისა, საკმაოდ ბევრი გამოწვევა და ძალიან ბევრ სირთულეს წავაწყდი მე ამ პროცესში და მინდა დღეს გაგიზიაროთ ჩემი მცირე გამოცდილება, რომელიც ეხება იმას თუ რას ვაკეთებ მე იმისთვის, რომ გადავიდე რაც შეიძლება უმტკივნეულოდ ამ სწავლების, ელექტრონული სწავლების და დისტანციური სწავლების პროცესზე. პირველი მე რაც გადავწყვიტე, სანამ დავგეგმე სასწავლო პროცესი ის რომ ჩამოვთვალე რა ტიპის აქტივობები მაქვს კურსში, რა ტიპის აქტივობები მე მინდა ჩავატარო ამ სემესტრის განმავლობაში. მე ამ სემესტრში არ მაქვს ერთი სასწავლო კურსი და შესაბამისად ჩამონათვალი შეიძლება იყოს ძალიან დიდი, მაგრამ ასე მოკლედ თქვენთვის მაგალითისთვის ჩამოვთვალე, ეს არის აუცილებლად ინტერაქტიული ლექცია, ეს არის სემინარი, დავალების მიცემა, დავალების განხილვა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია სტუდენტისთვის, შუალედური წერები, მცირე ორი მაქვს ხოლმე, სამეცნიერო სტატიის ანალიზი, ჯგუფური პროექტების მომზადება და შემდგომ მათი პრეზენტაცია და აგრეთვე ზოგიერთ კურსში გათვალისწინებული მაქვს პრაქტიკული სამუშაო. სანამ შევარჩევდი კონკრეტულად რა რომელი პლატფორმით უნდა გავაკეთო, ძალიან ბევრი ვიფიქრე იმაზე, თუ რა ტიპის უკავშირის მიცემა სჭირდება სტუდენტს თითოეულ ამ აქტივობაზე. ანუ პლატფორმის არჩევისას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ჩემთვის არა მხოლოდ რამდენად ლამაზია ვთქვათ მისი ინტერფეისი, აგრეთვე ძალიან დიდი ყურადღება უნდა მიაქციო იმას თუ რამდენად friendly, ანუ რამდენად გაუმარტივდება სტუდენტს მისი გამოყენება, მაგრამ აგრეთვე რამდენად მომცემს ეს პლატფორმა სტუდენტისთვის უკავშირის მიცემას, რამდენად დროული იქნება ეს უკავშირი მისთვის, რაც მე ვთვლი ძალიან განსაკუთრებით მნიშვნელოვანია დისტანციური სწავლების პერიოდში, მისათვის რომ კონტაქტი არ დავკარგოთ მუდმივად სტუდენტთან და სწორად წავიყვანოთ ეს სასწავლო პროცესი. მეორე ფაქტორი, რომელზეც მე დავფიქრდი პლატფორმის არჩევისას, ეს იყო სინქრონული თუ ასინქრონული აქტივობები მინდა, ხო? ჩვეულებრივ სასწავლო პროცესშიც ჩვენ გვაქვს ხოლმე პრეცედენტები, ანუ რაღაც აქტივობებს იქვე ვატარებთ face-to-face შეხვედრების დროს და რაღაც აქტივობებს ვაძლევთ, თქვათ, როგორც საშინაო დავალებას ან დამოუკიდებელ სამუშაოს. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პლატფორმის შერჩევისას, თუ რა ტიპის აქტივობაა. ეს არის სინქრონული, როდესაც თქვენ და სტუდენტები ერთდროულად ერთ სივრცეში, ასე ვთქვათ, ვირტუალურ სივრცეში უნდა ასრულებდეთ მას, თუ ეს არის ასინქრონული, სადაც სტუდენტს შეუძლია დამოუკიდებლად გააკეთოს და თქვენ უბრალოდ გარკვეული პერიოდის შემდეგ მისცეთ მას ამაზე უკავშირი. ახლა რაც შეეხება ამას, მე ჩემთვის მოვიფიქრე ასეთი გეგმა. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ლექციებისთვის და სემინარისთვის, სადაც მე მჭირდება მაქსიმალური ინტერაქცია სტუდენტთან, მე გადავწყვიტე, რომ გამოვიყენო Zoom-ი, მიუხედავად იმისა, რომ სხვა პლატფორმებს არანაირი მნიშვნელოვანი განსხვავება Zoom-თან არ აქვს, უბრალოდ Zoom-ს შეჩვეული ვარ, ასე ვთქვათ, ვიცი მისი ბევრი უპირატესობა, თუმცა ნაკლებს რა თქმა უნდა გამოიკვეთა. რაც შეეხება ასინქრონული ინტერაქციისთვის, მე ვიყენებ Argus, რა თქმა უნდა, ძირითადად, თუმცა აგრეთვე კურსებზე მაქვს შექმნილი დახურული Facebook-ს ჯგუფები. სადაც სტუდენტს აქვს საშუალება, რომ გამიზიაროს რაღაცა თავისი გამოცდილება, დამისვას კითხვა, ლექციებს შორის, თუნდაც რაღაცა მოიძიოს, მაჩვენოს მოძიებული ინფორმაცია და ასე შემდეგ.
შემდგომ პლატფორმა, რომელიც მე შევარჩია სინქრონული გამოკითხვისთვის, ეგრეთ წოდებული quiz-ისთვის, ეს არის Kahoot-ი. მე შევეცდები, რომ ამავე რგოლში გაჩვენოთ ყველა ეს პლატფორმა. ძალიან მომწონს და ძალიან კარგად ვიყენებ ყოველკვირეული დავალებებისთვის და ამ დავალებების განხილვისთვის Padlets. რომელიც მაძლევს საშუალებას სტუდენტებს მივცე ყოველ კვირა რაღაც სადისკუსიო თემა, რაღაცა დავალება და შემდგომ ეს სტუდენტები ერთმანეთის დავალებებსაც არჩევენ და ჩემთანაც შემოდიან დისკუსიაში. შუალედური წერისთვის მე ვგეგმავ Google Forms-ის გამოყენებას ამ ეტაპზე. ჯერჯერობით მე რაც შევარჩია, მე მგონი ყველაზე მეტად ეს პლატფორმა მიესადაგება ჩემი შუალედური წერის ტიპს. რაც შეეხება პროექტების ასინქრონულ მომზადებას, ანუ პროექტზე მუშაობას, ჯგუფურ მუშაობას, ამისთვის შევარჩიე Trello, ხოლო რაც შეეხება თვითონ პროექტის პრეზენტაციას და სტატიის პრეზენტაციას Journal Clubs, ორივე ამ კომპონენტისთვის, რადგან ეს არის სინქრონული აქტივობები, მე ისე ვარჩიე Zoom-ი. რაც შეეხება პლატფორმებს, მე მინდა რომ ეხლა ჩვენ ძალიან მოკლედ გაჩვენოთ ეს პლატფორმები, როგორ გამოიყურება და რატომ შევარჩიე მაინც და მაინც ეს პლატფორმები, რა ინტერფეისი აქვს, დავიწყებ Padlet-ით. Padlet-ი საკმაოდ მარტივად გამოსაყენებელი სისტემაა, მართალია უფასო ვერსია მხოლოდ 3 დაფის საშუალებას მაძლევს, თუმცა მე რადგანაც ეს დავალებები ყოველკვირეულია, შემდგომ დავალებას ვხურავ, ვაარქივებ, ასე ვთქვათ, ამ დაფას და შემიძლია ახალი დაფა დავამატოთ. ძალიან საინტერესო მარტივი ინტერფეისი აქვს, სადაც ჩვეულებრივი პლუსის დაჭერით შესაძლებელია მისცეთ დავალება სტუდენტები აძლევენ შემდგომ თავის უკავშირს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მე შემიძლია და თვითონაც შეუძლიათ ერთმანეთის დავალებებზე კომენტარის დაწერა. რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ჯერთ იმიტომ რომ ისინი კითხულობენ ერთმანეთის დავალებებს, ერთგვარი ბონუსი აქვს იმას, ვინც პირველი დაწერს, იმიტომ რომ შემდგომ წევრებს უფრო ურთულდება დავალებით შესრულება, რომ არ გამეორდეს და საკმაოდ კარგად ვიყენებ ამ ფორმატს. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ფორმატი, ეს პლატფორმა გვაძლევს საშუალებას, რომ გადმოვქაჩოთ, გავაკეთოთ ექსპორტი PDF-ში ამ ჩვენი დაფის, დაიტოვოთ ის საბუთად და სტუდენტს გარკვეული პერიოდის შემდეგ, თუნდაც სემესტრის ბოლოს ისევ ხელახლა დაუბრუნდა და აჩვენოთ, რომ ეს იყო მაგალითად შენი მოსაზრება კურსის დასაწყისში და როგორ ნახე, როგორ შეიცვალა შენი მოსაზრება კურსის ბოლოს. რაც შეეხება კვლევით პროექტებს და ჯგუფურ პროექტებს. ამისთვის მე წინა სემესტრებშიც ვიყენებდი და წელსაც ვაპირებ, რომ გავაგრძელო და გამოვიყენო Trello, ესეც უფასო პლატფორმაა, Padlet-ის მსგავსად. აქვს ესეთი დაფები, საიდანაც მე შემიძლია ნებისმიერი, თქვათ, გაჩვენო თქვენ რომელიმე, რომელზეც ჩვეულებრივად ძალიან მარტივად ეპატიჟები სტუდენტებს. აი აქ მაგალითად არის 5 სტუდენტი ჩემ შემთხვევაში და ძალიან მარტივად უგეგმავ მას აი ამ კვლევით პროექტზე მუშაობის პროცესს. აკონტროლებ, შეგიძლია დააყენო დედლაინები, შეგიძლია მისცე გეგმა და რაც ყველაზე მთავარია, აქ ძალიან კარგად ჩანს, ვინ რა წვლილი შეიტანა პროექტში. რა თქმა უნდა, ესეც გაძლევს ეს პლატფორმა უკავშირის და ანდახან საკმაოდ სახალისო, თქვენ ხედავთ, რაღაც სმაილების გამოყენებაც შეიძლება, საშუალებას და საბოლოო პროდუქტიც, მათი ერთიანი პროდუქტი აქ იტვირთება და მხოლოდ იმის შემდეგ, რაც მე აქ უკავშირში დავწერო, მზად გახართ პრეზენტაციისთვის, შემდგომ ხდებოდა აუდიტორიაში პრეზენტაცია და ამჟამად უნდა მოხდეს ალბათ Zoom-ის მეშვეობით აი ეს ჩვენი სინქრონული პრეზენტაცია. კიდევ ერთი პლატფორმა, რომელიც აგრეთვე Padlet-ის მსგავსად კოლეგისგან ვისწავლე, ეს არის Kahoot-ი, რომელიც გვაძლევს სინქრონული კვიზების გამოყენების ფუნქციას, ანუ გამოკითხვა, სწრაფ გამოკითხვა შეიძლება ჩაანაცვლოთ ამითი. ძალიან საინტერესო პლატფორმაა, ესეც უფრო მეტად თან გემიფიკაციასთან არის, იმიტომ რომ თამაშში გადამყავს ხშირად სტუდენტებთან. ესენი ასრულებენ გარკვეულ კითხვებს სინქრონულად, თითოეული კითხვისთვის არის მიცემული დრო და ამ პლატფორმის მეშვეობით გარკვეული შეჯიბრიც კი გამოსდით, ვინ უფრო მეტ სწორ პასუხს გასცემს, ვინ უფრო სწრაფად გააკეთებს ამ დავალებას და ასე შემდეგ. რაც ყველაზე მთავარია, შემდგომ
აქ შეგიძლია გამოიყენო როგორც ჩვენს მიერ შექმნილი კახუტი ქვიზები, ასევე უკვე არსებული ატვირთული და საჯაროდ გამოქვეყნებული ქვიზები, ასე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, შემდგომ აქ ინახება შედეგები ამ კახუტის, ანუ როგორ შეავსო, ვინ შეავსო რა კითხვაზე, რომელიც შემდგომ მარტივად გადადის Excel ფორმატში და ჩვენ შეგიძლია ეს როგორც ასინქრონული აქტივობა შემდგომ გამოიყენო, ანუ დაჯდე, შეაფასო, გაიგო რომელი კითხვა სწორია, რომელი კითხვა არასწორია და ასე შემდეგ. ყველაზე დიდი პრობლემა ჩემთვის არის, რა თქმა უნდა, პრაქტიკული სამუშაო. ჩვენი მედი გვაქვს, რომ პრაქტიკულ სამუშაოებს კარანტინის დამთავრების შემდეგ, რა თქმა უნდა, შევასრულებთ, თუმცა არ მინდა რომ ეს პრაქტიკული უნარჩვევები მთლიანად დაიკარგოს სტუდენტისთვის და ამისთვის შევარჩიე რამდენიმე ვირტუალური ლაბორატორია. ძალიან საინტერესო საიტები არსებობს, რომელიც შეუძლია ყველას რომ გამოიყენოთ. ეს მაგალითად არის საიტი Virtual Labs, რომელიც მე ძალიან გამომადგება ჩემ დარგში, იმიტომ რომ ის მაგალითად პრაქტიკული კონკრეტულად რომელიც მაგ გახსნილი არის აფლატოქსინების განსაზღვრა საკვებში, კერძოდ სიმინდში და არის არამხოლოდ ანიმაცია, არამედ მოითხოვს იმას, რომ სტუდენტმა თვითონ შეასრულოს ყველა ის манипуляცია, რომელიც არის საჭირო იმისათვის, რომ აღმოაჩინოს აფლატოქსინები და რაოდენობრივად შემდგომ გაასაზღვროს ისინი სიმინდში. ძალიან საინტერესოა, რომ ეს ვირტუალური ლაბორატორიები ამ ეტაპზე არის უფასო, რა თქმა უნდა, ნაწილი ისედაც მანამდე იყო უფასო. ეს არის ძალიან საინტერესო პლატფორმა, რომელიც Utah-ს უნივერსიტეტს აქვს და შესაძლებლობას აძლევს სტუდენტს, რომ PCR-ი გააკეთებინოს, ესე ვირტუალურ ლაბორატორიაში, თავისი პიპეტის გამოყენებით, რაც იწყება, თუ არასწორად გამოიყენებს, შესაბამისად ვერ მიიღებ და ვერ გადაიტანს შენ სინჯარაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და სტუდენტს ეს გარკვეული ლაბორატორიული და პრაქტიკული უნარჩვევები გამომუშავდება უკვე მანამდე, სანამ ის უშუალოდ მოვა უნივერსიტეტის სივრცეში არსებულ ლაბორატორიებში. გარდა ამისა, აქვს კოლორადოს უნივერსიტეტს ძალიან საინტერესო სიმულატორების საიტი, რომელსაც არის ბიოლოგიაც, ფიზიკაც, მათემატიკა, ცოტა უფრო მარტივია წინა საიტებთან შედარებით და Praxilab-მა ერთთვიანი უფასო წვდომა მისცა მომხმარებელს თავის ლაბორატორიებშიც, რომელიც აგრეთვე შეესაბამება სტანდარტებით თანამედროვე ბიოლოგიურ ლაბორატორიებს. რაც შეეხება შუალედურ შეფასებას, როგორც უკვე გითხარით, მე გადაწყვიტე, რომ ეს Google Forms-ში ჩავატარო. რა საფუძველზე შევარჩიე ეს თვითონ პლატფორმა, იმიტომ რომ აქ ვნახე, რომ შემიძლია გამოიყენო როგორც multiple choice-ი, ასევე ღია პასუხები, ასევე შემიძლია მივცე რაღაცა кейსი ანალიზისთვის და მათ შემდგომ უნდა მიპასუხონ გარკვეულ კითხვებზე. მე ვთვლი, რომ ეს პლატფორმა ამ ეტაპზე არის ყველაზე მეტად მოსახერხებელი ჩემთვის და მე ძალიან მინდა, რომ სტუდენტებმა ეს პლატფორმა შემდგომში გამოიყენონ. ერთადერთი ჩემი პირადი რჩევები არის ის, რომ როდესაც თქვენ სტუდენტს აძლევთ რაღაც ახალი ტიპის ელექტრონულ აქტივობას, ან როდესაც გინდათ რომ ახალი პლატფორმა გამოიყენოთ, ყოველთვის წინასწარ მოამზადეთ სტუდენტი. ანუ მე ჩემს სტუდენტებს მაგალითად კახუტის გამოყენებისთვის ვაძლევ გარკვეულ დროს, გავაფრთხილე უკვე რომ Google Forms-ში ექნებათ შუალედური წერა და ვუთხარი რომ შეეცადეთ რომ 1-2 შეხვიდეთ, იმიტომ რომ სტუდენტი ისედაც სტრესულ გარემოში იმყოფება, სტრესულ პირობებში უწევს სწავლა და რაც უფრო დარწმუნებული იქნება თავის ტექნიკურ შესაძლებლობებში, რომ ის არ შეუშლის მას რაღაცა დავალების ან აქტივობის შესრულებაში, მით უფრო კარგ შედეგს მიიღებთ. საერთოდ გირჩევთ, რომ აქტივობები განსაკუთრებით რომელიც მოითხოვს რაღაც ახალი პლატფორმების გამოყენებას, არ შეაფასოთ ძალიან მაღალი წონით, ანუ მაღალი ქულებით, განსაკუთრებით დაწყებულ საფეხურზე, შემდგომ უკვე მესამე, მეოთხე და მეხუთე კვირიდან რა თქმა უნდა ეს უფრო მარტივი იქნება. ეს იყო ჩემი პირადი გამოცდილება იმისათვის, რომ ჯერ ჩვენ და სტუდენტებს შევაჩვიოთ ეს რაღაცა
ტექნიკური მხარე ამ აქტივობების შესრულების და შემდგომ უკვე მივცეთ უფრო მათ რთული და უფრო საინტერესო დავალებები. გარდა ამისა, მე მაქვს კიდევ რამდენიმე რჩევა, არ ვიცი, რამდენად თქვენთვის გამოსადეგი იქნება, რაც შეეხება პირადი მონაცემების დაცულობას. მე თვითონ არ ვაკეთებ ლექციების ვიდეო ჩანაწერს, თუ არ გავაფრთხილე სტუდენტები და არ ვკითხე მათ ნებართვა. გარდა ამისა, გაკეთებულ ვიდეო ჩანაწერს ვათავსებ მხოლოდ დახურულ ჯგუფში და აგრეთვე თუ ტვირთავ არგუსში, შესაბამისად წლომალ მხოლოდ ამ კურსზე ჩაწერილ სტუდენტებს არ ვდებ სოციალურ ქსელში იმ ფოტო მასალას, სადაც არის შეიძლება გამოჩნდეს სტუდენტის სახე, სტუდენტზე მაქვს ლაპარაკი და არა კოლეგაზე და აგრეთვე ვცდილობ, რომ არ გავასაჯაროო სტუდენტის ნაწერები და სადისკუსიო დავალების შედეგები. ეხლაც თქვენ რო გაჩვენეთ რამდენიმე თუ მიაქციეთ ყურადღებას, ახალი და გვარი სტუდენტების იყო წაშლილი ამ დავალებებში. ეს არის ჩემი პირადი გამოცდილება, რომელიც თქვენ შეგიძლიათ გაიზიაროთ ან არ გაიზიაროთ. მე გისურვებთ ყველას წარმატებას. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს სემესტრი იქნება ძალიან საინტერესო და ძალიან ეფექტური, როგორც პროფესორებისთვის, მასწავლებლებისთვის, ასევე სტუდენტებისთვის. კიდევ ერთხელ გისურვებთ წარმატებას, დაგემშვიდობებით. თუ გაქვთ რაიმე ტიპის შეკითხვები, შეგიძლიათ მიმართოთ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის აკადემიური პერსონალის და მასწავლებლების განვითარების ცენტრს